იმედია, თავისუფლად მუშაობ და წარმატებას მიაღწევს ორეული. აბა ბიჭო, კამერა მაინც წამიღო და დამეყენებინა, მაგ რობოტისთვის. ბიჭო, რა შევცდი? დედა. ნიკო, ნიკო, შვილო, მე და დედა შენი საზღვარგარეთ მივდივართ და შენ ის ისა ლიზიც ჩამოვა ეხლა მალე და შენ და ლიზი ერთად იყავით. გაიგე? ნუ ეხლა მარტო ვიცი შეიძლება ვერ გაჩერდეთ, მაგრამ როგორღაც მაინც გაჩერდით რა. საჭმელი გაგიმზადეთ. ოთხი ცალი აღარ არის და 10 ცალი შაურმა დევს, 8 ცალი პიცა დევს. ნუ მე ჟველი არ შეჭამო, თორე გული აგერევათ. კიდე პეპსები გიდევთ მაცივარში ქვეყანა. ნუ თქვენ რო არ მოგიწევთ საჭმლის გაკეთება რა. კარგი მამა, წადით. ნინო, გამოვდივარ. აბა, კარგად შვილო. კარგად. მაინც ხო გამოვედი ამ რაღაც ჩართი ჩაკეტილობიდან. ორი დღე მიწებებული ვიყავი ამ რაღაცა დივანზე. ეხლა ლიზის დაურეკო. მოვა და იმ ვიღაცა ორეულთან არ მივიდის, მაგას რომ დავაჩევენო სეირი. ეცა დაურეკო არ დამასწროს. არ მაგას ლიზის ნომერი არ აქვს. ლიზი ვინ არის ეგეც არ იცის და. ნუ კაი ხო, მაინც დაურეკავ რა. ლიზი, ლიზი. ხო, რა იყო ნიკა? სასწრაფოდ, ჩემს სახლში ეხლა ხო მოდიხარ და ხო გზაში ხარ? ხო და ჩემ ოთახში შემოდი ტელევიზორთან. ვიღაცა ორეულია ჩემი და მაგას ყურადღება არ მიაქციო. დედაჩემი და მამაჩემი ხო იცი რომ საზღვარგარეთ წავიდნენ და უნდა გავანადგუროთ ის ორეული. რაღაც ცუდ რაღაცეებს აკეთებს ჩვენს შესახებ. და შეიძლება რომ სულ გაგვანადგუროს და უნდა შევებრძოლოთ. კაი, ახლა მე მოვდივარ, 5 წუთში მანდ ვიქნები და მანდ უფრო კარგად ამიხსენი რა ხდება. კაი, მიდი, მიდი, ყველაფერს მოგიყვები აქ რომ მოხვალ. ცოტა ხნის შემდეგ. აი მოვედი, ნიკა, რა ხდება? კაი, ქოქო, ცოტა წყნარად ისაუბრე, არ გაიგოს იმ რობოტმა. რობოტია თუ ორეულია? ვერ ვარჩევ, რობოტია ორეული, რა არის, აზრზე არ ვარ. ხო, გავიგე. მომიყევი ყველაფერი რა ხდება. რა მოხდა და აი ეს ვიღაცა შემოვიდა ჩემ ოთახში, იზოლენტა სად არის კარდონისგან რაღაცა უნდა გავაკეთო და პირზე ამოხვდა დამაგდო აქ. მგონი ჩვენი განადგურება უნდა და როგორღაც უნდა შევებრძოლოთ იმაგამება უკვე. ამ სიკეთეს არ დაგივიწყებ ლიზი, რომ მეხმარები. მეც მამაჩემის წიკები გადამედო რა. ამ სიკეთეს არ დაგივიწყებ, ამ სიკეთეს არ დაგივიწყებ. აუ კიდე მამაჩემის წიკები. კაი, კაი, დრო გადის, ჯობია და დაგეხმარო და რამე გავაკეთოთ და ვიღონოთ, ჭკუა დავიხმაროთ. მოდი, იცი რა გავაკეთოთ? მაგრამ არ ვიცი. ინტერნეტში რო ჩავწეროთ ტელევიზორს და რამე იდეას რო უყუროთ და მოვისმინოთ ტელევიზორისგან და იმის მიხედვით რო ვიმოქმედოთ. ვაიმე, ლიზი, მგონი ის ორეული მოდის, მოდი მალე დავიმალო. კაი, მოვდივარ მალე. აქ ჩავიკუზოთ, რომ ვერ დაგვინახოს. კაი აზრია ტელევიზორთან ჩაკუზა, კაი, შემოდის. ვაიმე, ჩემი საურველი. გამოღვარდები და სახელს მუთხანი ჩავინგრევე. წამო, ვაფშე ნიკა, იცი რა გავაკეთოთ? გავიდეთ ახლა ჩვენ ამ ოთახიდან გავიპაროთ, აქ ხო პატარა კარები არის სხვა ოთახში გასასვლელი და იქ რამე ნებისმიერ რამე ავიღოთ, ჩავაჭროთ იმ რობოტს რაღაც ადგილები ხო აქვს გასასვლელი და ერთი 10 წუთი და მაინც გაითიშება ცოტა ხანი. კაი აზრია. მოვიდით. კაი ეხლა ვიცი დედაჩემს რაღაცა გასათიში ისინი ედო რაღაც ვიღაცა იმ სვანისთვის ჭირდებოდა ის სვანი კი მერე კეთილი გახდა. მოიცა იმას ავიღებ და ეგ ჩავაჭროთ. კაი, მოდი ახლა ავიღოთ. ისე მეც ვიცი აქ ხო ვიყავი და შენი დედის დაქალი ვარ მე. დაქალი არა ის კიდე, შენი დეიდა, დაქალი არა ის. დაქალი. აი ავიღო. ავიღე და მოდი ახლა ჩავაჭროთ. და როგორ უნდა ჩავაჭროთ, შვილო, ეგ გამაგებინე. შენ მიეპარე, ჩაეხუტე ვითომ ჩემი დეიდა შვილი რაღაცა და შენ ისე გქონდეს და ჩააჭრე ბეჭებს და გაითიშება.